თავი მესამე. პეტრე და იოანე ერთად ადიოდნენ ტაძარში ლოცვის მე-9 საათს. იყო კაცი ვინმე დედის მუცლიდანვე დაგვდომილი. ყოველდღე მოჰყავდათ იგი და დასვამდნენ ტაძრის კართან, რომელსაც მშვენიერი ეწოდებოდა, რათა ტაძარში შემომსვლელთაგან მოწყალება ეთხოვა. დაინახა ტაძარში შემავალი პეტრე და იოანე და სთხოვა მათ მოწყალება. პეტრე იოანესთან ერთად დააკვირდა მას და უთხრა: შემოგხედე ჩვენ. იგი დაჟინებით უყურებდა მათ იმ იმედით, რომ რაიმეს გამორჩებოდა. უთხრა პეტრემ: ვერცხლი და ოქრო არა მაქვს, ხოლო რაც მაქვს იმას გაძლევ. იესო ქრისტე ნაზარეველის სახელით იარე. მარჯვენაზე მოკიდა ხელი და წამოაყენა და მას უცბად გაუმაგრდა ფეხები და სახსრები. წამოხდა, დადგა და სიარული იწყო. მათთან ერთად შევიდა ტაძარში. დადიოდა, ხტოდა და აქებდა ღმერთს. მთელი ხალხი უყურებდა მას მოარულსა და ღვთისმაქებარს. იცნეს იგი, რომ ეს იყო ტაძრის მშვენიერ კარიბჭესთან მოწყალების სათხოვრად მჯდომი. ისინი შიშით და განცვიფრებით აღივსნენ იმის გამო, რაც მას შეემთხვა. და რა კი არ შორდებოდა პეტრესა და იოანეს, მთელი ხალხი განცვიფრებული მისცვივდა მათ სტუაში, რომელიც სოლომონისად იწოდებოდა. ეს რომ დაინახა პეტრემ, მიუგო ხალხს: კაცნო ისრაელიანო, რად გიკვირთ ეს? ანდა რატომ გვიყურებთ ასე? განა ჩვენი საკუთარი ძალით და კეთილმოქმედებით დავაწყებინეთ მას სიარული. აბრაამის, ისაკისა და იაკობის ღმერთმა, ჩვენი მამების ღმერთმა, განადიდა თავისი მსახური იესო, რომელიც თქვენ გაეცით და უარყავით პილატეს წინაშე, როცა იგი აპირებდა მის გათავისუფლებას. ხოლო თქვენ უარყავით წმიდა და მართალი და მოითხოვეთ, რომ კაცის მკვლელი ეჩუქებინა თქვენთვის. ხოლო სიცოცხლის წინამძღვარი მოკალით, რომელიც ღმერთმა აღადგინა მკვდრეთით, რისი მოწმენიც ჩვენ ვართ. მისი სახელის რწმენით, მისმა სახელმა გაამაგრა ეს კაცი, რომელსაც თქვენ ხედავთ და იცნობთ, და მის მარწმენამ უბოძა მას ეს განკურნება ყველა თქვენგანის თვალწინ. ახლა ვიცი, ძმებო, რომ თქვენ, ისევე როგორც თქვენმა მთავრებმა, უმეცრებით ჩაიდინეთ ეს. ხოლო ღმერთმა, როგორც წინ და წინ გვამცნო ყველა თავისი წინასწარმეტყველის პირით, რომ ქრისტე უნდა წამებულიყო, ასევე აღასრულა კიდეც. აბა მოინანიეთ და მოიქეცით, რომ აღიხოცოს თქვენი ცოდვები, რათა დადგეს განახლების დღეები უფლის პირისაგან და მოგივლინოთ მან იესო ქრისტე, წინასწარ თქვენთვის განკუთვნილი, რომელიც ზეცამ უნდა მიიღოს, ვიდრე ყველაფერი აღდგებოდეს, რასაც ღმერთი დასაბამიდან ამბობდა თავისი წმიდა წინასწარმეტყველების პირით. ვინაიდან მოსემ თქვა: წინასწარმეტყველს აღგიდგენთ თქვენი უფალი ღმერთი, თქვენი ძმებიდან ჩემსავით. გაუგონეთ მას ყველაფერი, რასაც კი გეტყვით. და მოხდება, რომ ყოველი სული, ვინც არ გაუგონებს იმ წინასწარმეტყველს, აღმოიფხრება ხალხისგან. ყველა წინასწარმეტყველი სამუელიდან და მასაკეთ ასევე იუწყებოდნენ ამ დღეებზე. თქვენ ხართ ძენი წინასწარმეტყველთა და იმ აღთქმისა, რომელიც აღუთქვა ღმერთმა ჩვენს მამებს, როცა უთხრა აბრაამს: შენს თესლში იკურთხებაო დედამიწის ყოველი მოდგმა. ღმერთმა აღადგინა, რა თავისი მსახური პირველად თქვენ მოგივლინათ თქვენს საკურთხევლად, რათა მოგაქციოთ ყოველი თქვენი ბოროტი საქმიდან.